კონტროლის პალატამ მოქალაქეებისათვის ახსნა-განმარტებების ჩამორთმევის ახალი ეტაპი დაიწყო. ამჯერად მაკონტროლებელ ორგანოში დაბარებულები არიან ის ადამიანები, ვინც კოალიცია ქართულ, ოცნებას, საოფისე, ფართები მიაქირავა. თავდაპირველად იყო მცდელობა, რომ მოქალაქეები განმარტებების მისაცემად მარტო შეეყვანათ, თუმცა მოგვიანებით პროცესზე ადვოკატებიც დაუშვეს. თითოეულ ადამიანთან გასაუბრება კონტროლის პალატაში დაახლოებით 2 საათს გრძელდებოდა. კონტროლის პალატამ კუთვნილი საოფისე ფართების გაქირავების გამო დაკითხვის ახალი ეტაპი დაიწყო. დაკითხვები ქუთაისში, ბათუმსა და თბილისში, ასეთი იყო დღეს მოგელაძის უწყების გეგმა. კითხეს, რომ რამდენი ხანია, რომ გავაქირავე, რამდენს ვიღებ ბინის ქირას, მიხდიან თუ არა დროულად, რომელ ბანკში ვიღებ ამას. თბილისში კონტროლის პალატაში 5 ადამიანი დაკითხეს. პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურიდან უწყება იმ მოქალაქეებმა მიიღეს, რომლებაც ქართულ, ოცნებას ან კოალიციაში შემავალ პარტიებს საოფისე ფართები მიაქირავეს. კონტროლის პალატიდან გამოსულებს კომენტარი არ გაუკეთებიათ, მათ ნაცვლად დღეს ადვოკატებმა ისაუბრეს. იყო კითხვები ისეთი, რომელიც უფრო გამოძიების კომპეტენციაა და გამომძიებელს ევალება. მაგალითად, ოჯახის წევრებს აქვთ თუ არა რაიმე ქონება, კერძოდ რა ქონება აქვთ, რა შემოსავლები აქვთ. დღესვე კონტროლის პალატამ განცხადება გაავრცელა, სადაც დაკითხვის მიზეზები განმარტა. სადაც ნათქვამია, კონტროლის პალატამ მიიღოს აუდიტორული რწმუნება მათი ფინანსური საქმიანობის კანონ შესაბამისობის შესახებ. თბილისში კონტროლის პალატაში დაკითხვა 4 საათის განმავლობაში გაგრძელდა. ბათუმში კი, სადაც ქართული, ოცნების ოფისების მეიჯარები დაიბარეს, დაკითხვა საათზე მეტხანს გაგრძელდა. კონტროლის პალატაში დღეს ისეთი შეკითხვები დაისვა, რომელიც უწყების კომპეტენციას ცდება. ასე შეაფასეს დღეს კონტროლის პალატიდან გამოსულმა ადვოკატებმა დაკითხვის პროცესი. ადვოკატი ეკაბესელი ამბობს, რომ ეს არ იყო კონტროლის პალატის კომპეტენცია, რასაც აკეთებდა უწყების წარმომადგენელი, ეს უფრო გამოძიების კომპეტენციას გავდა. მაგალითად, იყო შეკითხვები ოჯახის წევრებს, რამდენი აქვს შემოსავალი, რა ქონებას ფლობენ ან რატომ მიაქირავეს ფართები.